ახალმა მემარჯვენეებმა საპარლამენტო არჩევნებისთვის ქვემო ქართლის რეგიონში, რუსთავში, გარდაბანსა და დმანისში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები დაასახელეს. რუსთავში მაჟორიტარობისთვის ახალი მემარჯვენეების სახელით პედაგოგი ნარგიზი ტაბატაძე იბრძოლებს. გარდაბნის მაჟორიტარობის კანდიდატად ორგანიზაციის ხელმძღვანელი სოსო ივანაური დაასახელა, ხოლო დმანისში კარლო ნიკოლოზიანი. ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ ძირითადად პარტიულ კადრებზე, იმ გამოცდილ ადამიანებზე და ნაკლებად ვეტანებით სპორტსმენებს, მსახიობებს და ასე შემდეგ, არა იმიტომ რომ მე მაქვს საწინააღმდეგო მათი, უბრალოდ პოლიტიკამ და ჩვენმა გამოცდილებამ გვასწავლა, რომ ჯობია ის ადამიანები იყვნენ ჩართული ასეთ კამპანიაში, ეს ადამიანები წარდგენილნი, ვისაც უკვე აქვს სერიოზული გამოცდილება პარტიული მუშაობისა და პოლიტიკური მოღვაწეობისა.